მეტავი იქ თეატრი არის. ახლა სწორედ იქ, ზეციურ თეატრში წავიდა. ლეგენდარული ეპოქა დასრულდა. ქართულ თეატრსა და კინოს კიდევ ერთი დიდი მსახიობი დააგლდა. მისი მთელი ცხოვრება სცენას უკავშირდებოდა. 1959 წლიდან რუსთაველის სახელობის აკადემიური თეატრის მსახიობი იყო. 60 წლის მანძილზე არაერთი დასამახსოვრებელი სახე შექმნა. ცხოვრება მთელი სიცოცხლე. აი ამ ადგილას რუსთაველის თეატრის სცენაზე გავატარე. მთელი სიცოცხლე. კინოში მისი დებიუტი 50-იან წლებში შედგა. კახი კავსაძე 70-ზე მეტ მხატვრულ, დოკუმენტურ და მოკლემეტრაჟიან ნამუშევარშია გადაღებული. დახრე და დაანგრიე ეს უბადრუკი და უნიჭო სინამდვილე. კახი კავსაძე კინოსა და თეატრის მაყურებელმა ისე შეიყვარა, რომ მას სახალხო არტისტის წოდება მიენიჭა. 2008 წელს რუსთაველის თეატრის წინ მისი სახელობის ვარსკვლავიც გაიხსნა. ცხოვრება ეს არის თეატრი სიყვარულისა. ჩვენ კი როგორც ჯამბაზები ისე უნდა ვახარებდეთ ადამიანის გულებს. ქუჩაში გავშლი ხალიჩას და იქ ვითამაშებ. ლეგენდარული მსახიობი 86 წლის ასაკში გარდაიცვალა. ყველა თბილი სიტყვა მახსოვს, ყველაფერი მახსოვს.